მოგესალმებით, საზოგადოება იუჯ ლუბრიკანტის დირექტორი ირაკლი კოხრეიძე. კომპანია იუჯ ლუბრიკანტსი ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში 2016 წლიდან ფუნქციონირებს. კომპანიის ძირითადი საქმიანობა არის ზეთებისა და საპოხი მასალების წარმოება. 2024 წლის მონაცემებით საზოგადოებაში დასაქმებულია სრულ განაკვეთზე 60 თანამშრომელი. აქედან 70% საქართველოს მოქალაქეა. კომპანია იუჯ ლუბრიკანტსი აქტიურად აწარმოებს ექსპორტს არაერთ ქვეყანაში. ეს ქვეყნებია აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო, უკრაინა, უზბეკეთი, სერბია, ლივანი და ასე შემდეგ. კომპანიის ყველა სიახლე ეხება შიდა წარმოების ციკლს. ახალი შესაფუთი აღჭურვილობის დაყენება, საწარმოო ლაბორატორიის შექმნა, ლაბორატორიის აკრედიტაციის პროდუქციის გავლა და აკრედიტაციის მოწმობის აღება. კომპანია დაინტერესებულია და ხელს უწყობს ახალი თაობის კადრების პროფესიონალურ მომზადებას და კვალიფიკაციის ამაღლებას. ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ჩვენი მოღვაწეობა გვაძლევს შეღავათებს საქმიანობის შეღავათიანი დაბეგვრა, ოპერატიული სარგებელი..